ლამაზი რომ ხარ, მაგის გამო უნდა მიყვარდე და თავგზა უნდა ამირიოს შენმა მშვენება, ხომ შეიძლება ერთხელ ისე გადაყირავთ, რომ მოესწრაფო სილამაზეს გადაშენება. განა, დროს ვინმე შემორჩება მუდამ ლამაზად, დრო ვერაგი, შენს ხაწობზეც გაიბატონებს და შენ ბებერი შემორჩები შაუთეთ შარაგსას და შემოგჩება გაწმილება და სიმართო. ამიტომ თუ გაქვს ისეთი რაც დროს გაუძლებს, წარმოაჩინე, დამიჯერე, კარგი იქნება. ლამაზ ქალს ხშირად ვდები ბარში, ახლობზე, მაგრამ იშვიათად ისეთებს, რომ დამაფიქრებდა.